Ხრუშჩოვში ტრაგიკული პროცესების განვითარების მიზეზებზე გარემოს ეროვნული სააგენტოს პირველად დასკვნას აფასებენ დედამიწის შემსწავლელი მეცნიერებების სხვადასხვა დარგის ექსპერტები. Სპეციალისტებს თათია მაყაშვილი ელაპარაკა, დეტალებით ის პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, გისმენთ. Diah Vasil, bunebrevi aris rom garemos erovnuli saagentos mier shemushavebul dasknas gaitsnen svadasva dargis specialistebi, geologebi, hidrologebi, glaciologebi, gviziareben dres mat musazrebebs gamokoqnebul dasknastan dakavshirebit pirlol rikshi aghnishnav rom metsnierta didi natsili tanxmdeba rom mzgavsi mashtabis katastrofa gamoitsvia klimaturma tsvilebeba globalurma datbobam rats shekheba dasknis im mtavar natsils sadats aghnishnuli aris rom bunebrevi კატასტროფა გამოიწვია ბუბას მყინვარზე განვითარებულმა კლდეზვაურმა პროცესმა. Მეცნიერთა ნაწილი იზიარებს ამ მოსაზრებასაც, თუმცა მათი ნაწილი აცხადებს იმასაც, რომ დამატებით ჯერ კიდევ საჭირო არის, რომ ჩატარდეს უფრო კომპლექსური კვლევები. Მეცნიერთა ნაწილი ასევე თანხმდება იმასთან დაკავშირებით, რომ მსგავსი მასშტაბის პროგნოზირება პრაქტიკულად იყო შეუძლებელი და საქართველოში მსგავსი მასშტაბის სტიქია 100 წლის განმავლობაში არ დაფიქსირებულა. Tași, იყო საშინელი ჯექა ხოხილი და ელვა. Შესაძლებელია, რომ ამან რაღაცა გარკვეული პროვოცირება კლდეზვავის ჩამოვარდნის გააკეთა, უბრალოდ ეს არის სანახავი. Ეხლა საბოლოო კვლევის დროს ამაზე გამახვილდება ალბათ ყურადღება უფრო მეტად, რომ რა იყო მიზეზი, ამ რამ გამოიწვია ეს ყველაფერი. Საბოლოო ჯამში უკვე დადგენილია, რომ კლდეზვავი იყო, რომ მოწყვიტა, ასე ვთქვათ, მყინვარი, რომ რეალურად მყინვარის ქვემოთ დაგროვებული წყალი შეუერთდა ამას ყველაფერს. Რამდენიც ხვთები, ყველა შენაკადი სავსე იყო და მქონდა ლამი და ნუ გვარცოფული გახდა უცებ ყველა. Ეს ყველაფერი შეგროვდა ბუბას ხეობაში, რომელიც დაქანება არის ძალიან დიდი და სიჩქარე ამიტომ ამ გვარცოფის იყო მაღალი. Რა თქმა უნდა, ამის პროგნოზირება ძალიან ძნელია და პრაქტიკულად შეუძლებელია, იმიტომ რომ 4 პროცესის ერთდროულად თანხვედრა ეს იშვიათი მოვლენაა და შესაბამისად ამის პროგნოზირება იყო შეუძლებელი. Გლობალური დათბობა, რა თქმა უნდა, ყველაფრის საწყისია, მიზეზ და მიზეზი არის, იმიტომ რომ ამან გააქტიურა ძალიან ბევრი პროცესი. აი ეს დასკვნაში რაც არის, ანგარიში რაც არის, 5 პროცესს ასახელებენ. Რა თქმა უნდა, ყველაფრის საწყისი მიზეზი არის გლობალური დათბობა, ანუ ამ პროცესების გააქტიურება. Ეს პირველ რიგში არის მყინვარის ინტენსიური დნობა, გამოფიტვის პროცესები, რომელიც მიდის ფერდობებზე და კლდეებზე, გარემოცვალ კლდეებზე, მყინვარის წვიმები, რომელიც თან ემთხვევა ამას, ეს ყველაფერი არის ის ფაქტორები, რომელიც იწვევს ესეთ კატასტროფულ მოვლენებს. ამაზე ყველა თანხმდებით ქართული მეცნიერები, ნუ მეტნაკლებად ვინც ამ იდეას ემხრობა და იზიარებს, რომ ეს იყო გლაციალური ღვარცოფი. დაქანებაც დიდი აქვს, ესე იგი როგორც აღნიშნეს 3700-3800 მეტრზე და შოვთან შედარებით მინიმუმ 2000 მეტრიანი სხვაობა ვერტიკალურ ჭრილში ცოტა მეტიც, რაც იმის მისაშუალებას გვაძლევს, რომ დაქანება არის ძალიან დიდი. ამას დაემატა ალბათ ხეტყეც, რომელიც მიმდინარის კალაპოტში შეიძლება ყოფილიყო, მიმდებარე ფერდობებზე მაინც და კიდე ტალახოვანი მასა, ქვიან ტალახოვანი და ეს ტყიანი მასა ერთმანეთში არეული წარმოიქმნა უკვე გვარცოფის სახით, რომელიც შოვში გამოვიდა. ფიზიკურად გვჭირდება მეტი მონაცემი. გარემოს ეროვნულმა სააგენტომ და გეოლოგების ჯგუფმა ძალიან დიდი სამუშაო გასწიეს და ეს ნამდვილად დასაფასებელია. მაგრამ გვჭირდება დამატებით მონაცემები, რომ მივიღოთ უფრო სრულყოფილი სურათი. Გარემოს ეროვნული სააგენტოს სპეციალისტები რჩებიან კვლავ სტიქიის ზონაში მონიტორინგისა და შემდგომი რეკომენდაციების შემუშავების მიზნით. Მე შეგახსენებთ, რომ სტიქიის განვითარების პირველივე დღიდან იმყოფებოდნენ სპეციალისტები ადგილზე. Მათ ასევე განახორციელეს ორჯერ ვერტფრენით შეფრენა უშუალოდ მყინვარის ადგილზე. Მადლობა, ეს თათია მაყაშვილი იყო.